Սկոտլանդիայից Ինտերպոլի ձեռնբերել Վիկիլիքսի դամփոցնելիս զուտի ադգილს ամփոփելի ծնոբիլիա գამოცმა ინდეპენდენტის ცნობი Ջულიან Ասანჟმა ლონდონის პოლიცია საკონტაქტო ცნობა გადასცა სკოტლანდიარდის ორგანიზებულ დანაშაულთან ბრძოლის ბრიტანული სააგენტოს ბრძანების გარეშე ძებნილი ავსტრალიელის დაპატიმრება არ შეუძლია. ასანჟის დაპატიმრების ბრძანების გაცემას ისიც აყვანებს რომ სააგენტო დეტალებს ამ დრომდე აზუსტებს. როგორც ინდეპენდენტი წერს ვიკილიქსის დამფუძნებლის ადვოკატი ერწმუნება რომ მისი დაცვის ქვეშ მყოფი არ იმალება და ჟურნალისტებს რამდენჯერ მე ინტერვიუც კი მისცა. 2019 წლის ავსტრალიელს შვედეთის სექსუალურ ძალადობაში ადანაშაულებს სტოკჰოლმის პროკურატურამ კი მისი დაპატიმრების ორდერი უკვე გასცა, გარდა ამისა ასანჟს ინტერპოლიც ეძებს.